ვისაუბრებთ მომდევნო 10 წუთის განმავლობაში საერთაშორისო Agile Summit-ზე, რომელიც თბილისში TBC-ს მხარდაჭერით 26 აპრილს იმართება. წლის ყველაზე მასშტაბურ Agile ღონისძიების ორგანიზატორი თავად Agile Mentor-ი არის, რომელიც უკვე მესამედ მართავს აღნიშნულ Summit-ს საქართველოში, ხოლო TBC მისი მუდმივი მხარდამჭერია, როგორც ტექნოლოგიური და Agile კომპანია. ღონისძიების მიზანი არის გააზლიეროს Agile საზოგადოება საქართველოში და ასევე ხელი შეუწყოს საქართველოს დამკვიდრებას Agile-ის მსოფლიო რუკაზე. Summit-ის მნიშვნელობაზე, ღონისძიების განრიგზე და ასევე Agile-ზე, როგორც თანამედროვე მიდგომაზე, უკვე სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ საგმენტილა სტუდიას მარია გლონტი Agile Mentor-ის დამფუძნებელი, ასევე ანა ჯიქია, TBC-ის Agile მწვრთნელი და ნინო რევიშვილი, TBC-ის Agile მწვრთნელი. შემოვედნენ დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, მადლობა მომძანებისთვის. დილამშვიდობისა. გახთ Agile-ი მოთხოვნადი და არის ის როგორც ვიცადე. ხო რა. სხვა შორის დიდი დაშაქრა არ უნდა ჩვენ პირს იმ კუთხით, რომ ფაქტია, რომ სერიების კასკადი არის, განსაკუთრებით გამომდინარე იქიდან, რასაც TBC უჭერს მხარს და ეს გამოდის უკვე მესამე, მარია. კი ბატონო, პირველში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით, რომ თქვენ მოგილოცოთ 10 წლის იუბილე. და ასევე გავიზიარო ის, რომ ესე იგი მესამე არის მართალია ესეთი მასშტაბით. მაგრამ ჩვენ რეგულარულად ვატარებთ ასევე შედარებით მცირე მასშტაბის მითაბებს, რათა Agile-ის შესახებ ცნობიერება ავამაღლოთ ზოგადად საზოგადოებაში და მაქსიმალურად ხელი შეუწყოთ ამ კუთხით ცოდნის გაზიარებას. ხო, გამოიყენებდით ამ ეთერს კიდევ ერთხელ და გვეტყოდით რა არის Agile-ი. კი ბატონო, Agile-ი ნუ ინგლისური სიტყვაა და ზოგადად მოქნილობას ნიშნავს და ამ მოქნილობას უნდა შევხედოთ იმ პერსპექტივიდან, რომ ზოგადად ძალიან კონკურენტული გარემო არის. განსაკუთრებით თუ საუბრობთ ფინანსურ სექტორზე, სადაზღვეო სექტორზე, ფარმაციის სფეროზე და ასე შემდეგ, ყველგან იქ სადაც კონკურენტული გარემო, ცვალებადი გარემოა, კომპლექსური პროდუქტები, განსაკუთრებით ტექნოლოგიური პროდუქტები ყოველთვის ხასიათდება კომპლექსურობით. აი აქ ჭირდება უკვე არა წინასწარ გაწერილი გეგმები, რომელიც სამწუხაროდ ვერ მუშაობს, უკვე გვჭირდება რაღაც ისეთი მიდგომები, რათა ქაოსი ვმართოთ, იმიტომ რომ გინდა არ გინდა, მაინც ცოტა ქაოტურად შეიძლება წავიდეთ, მაგრამ გვჭირდება მიდგომები ამის თავმოსაყრელად და სამართავად. აი ორი სიტყვით თუ შეიძლება რომ ესე ვთქვათ. ამ სამწლიანი გამოცდილებით დაგიგროვდებოდათ ის ყველა მიმართულება, რაც შეიძლება რომ უკვე 26 აპრილს გასამართ ღონისძიებაზე თავმოყრილი იყოს, სისრულეში იყოს უკვე მოსული. რა ისწავლეთ თქვენ? როგორც Agile Mentor-მა და რა ისწავლა მათ შორის, რა თქმა უნდა, საქართველოსაც ამ თანამედროვე მიდგომების მიმართულებით. ძალიან საინტერესო კითხვაა და ძალიან დამაფიქრებელი. ეხლა ესეთ პერსპექტივულად რეტროსპექტივით უნდა შევხედო განვლილ გზას. ანუ რაც შემიძლია შეჯამების სახით გითხრათ, აი ნასწავლი გაკვეთილები, არის ის, რომ პირველ რიგში ძალიან დიდი ინტერესი პირველივე ღონისძიებაზე იყო, რამაც ძალიან გაგვაოცა. ანუ 200-ზე მეტი ადამიანი მოვიდა სულ პირველივე სამიზე, რომელიც ჩავატარეთ ტექნოპარკში. 200-ზე მეტი ადამიანი მოვიდა ჩვენ და გასაოცრად. მზად ვიყავით 180 ისთვის და ხალხი ფეხზე იდგა. რამაც მოგცა, ასე ვთქვათ, გამბედაობა, რომ შემდეგ მეორეც ჩაგვეტარებინა და ამჯერად უკვე ცოტა გავკადნიერდით და კიდევ უფრო მასშტაბური სახე მივეცით ამ ყველაფერს ჩვენს პარტნიორებს. ხო, სკამებიც, აი, რეზერვშიც გვაქვს კიდევ. თუ დაგჭირდა, კიდევ დავამატებთ. გარდა ამისა, მინდა ვთქვა, რომ დავინახეთ ასევე ის, რომ ცოტა ნდობა გაუჩნდათ ასევე ჩვენს მიმართ და ისეთი კომპანიები შემოგვიერთდნენ, რომ მათ საკუთარ თანამშრომლებს შეუძინეს ბილეთები და ეს თანამშრომლები, ეს პროფესიონალები იქნებიან ჩვენს ღონისძიებაზე 26 აპრილს და ეს ჩვენთვის ძალიან დიდი პასუხისგებლობაა და ამავე დროს სიამაყის გრძნობას გვეუფლება, რა თქმა უნდა. თან კანკალებთ და თან გამბედაობის იქით გზა არა გვაქვს. რა ხარ შევტოპეთ ამ საქმეში? ძალიან ბევრი ადამიანი გვიჭერს მხარს. დიდი მადლობა TBC ბანკს, რომ დობა გამოგვიცხადა პირველივე წუთებიდან და ამან მოგცა, ასე ვთქვათ, ძალიან დიდი შესაძლებლობები, რომ კიდევ უფრო მასშტაბური გაგვეხადა დღეს ეს ღონისძიება. ანა ჯიქიას და ნინო რევიშვილს კიდევ ერთხელ წარმოგიდგენთ, როგორც TBC-ის კოუჩებს, Agile-ის მიმართულებით მწვრთნელებს. ანა, ესეთი კითხვა, ცხადიან ნინოს ჩაერთვება, როგორც საჭირო ჩათვლის იქიდან გამომდინარე. რატო უჭერს ხარს მუდმივად Agile Summit-ს TBC, რომელიც ჯერ კიდე ნიკა ქურდიანის აქტიური საქართველოსში ყოფნიდან მოყოლებული გვახსოვს ეს ამბები და ჩარჩენილია ჩვენს მეხსიერებაში, გისმენთ მურადღებით.
მოგესალმებით კიდევ. დილში დავისა. მივესალმები მაყურებელს. მადლობა მოწვევისთვის. TBC ბანკი, როგორც წამყვანი ტექნოლოგიური კომპანია საქართველოში, Agile მართვის მიდგომებით, Agile კომუნის მხარდაჭერას, Agile მენტორის მხარდაჭერას უზრუნველყოფს, რა თქმა უნდა, პროფესიული განვითარებით, ასევე საკუთარი ცოდნის და გამოცდილების გაზიარებით, რა თქმა უნდა, ინოვაციურობის ხელშეწყობით, ბუნებრივია და იმ Agile პროფესიონალებს შორის კოლაბორაციის გაძლიერებით, რომელიც Agile მენტორთა თანამშრომლობით ხდება. მოგეხსენებათ, TBC Agile ტრანსფორმაცია 2019 წელს დაიწყო და 2019 წლიდან დღემდე გავიარეთ ტრანსფორმაციის საკმაოდ გრძელი გზა, საკმაოდ რთული გამოწვევებით სავსე, მაგრამ როგორც მარიამ აღნიშნა, კონკურენტულ გარემოში, მუდმივად ცვალებად გარემოში, ახალ საჭიროებებს, ახალ მოთხოვნებს და გამოწვევებს ჩვენ ცხადია ვცდილობთ უპასუხოთ კიდევ უფრო გაუმჯობესებული, ოპტიმიზაციაზე მორგებული პროცესებით, რაც რა თქმა უნდა Agile მიდგომების გამოყენებას და მისი ღირებულებების და პრინციპების გათვალისწინებას გულისხმობს. სწორედ ამ პერიოდის განმავლობაში დაგროვილი ცოდნა TBC-ში ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რომ გავაზიაროთ ფართო აუდიტორიასთან. TBC უწყობს ამას ძალიან ხელს, რა თქმა უნდა. რაც ერთის მხრივ პირველ რიგში განაპირობებს Agile პროფესიონალების ზრდას და განვითარებას საქართველოში და რა თქმა უნდა, ჩვენ ჩვენის მხრივ ვეხმარებით სხვა ორგანიზაციებს, რომლებიც შეიძლება ანალოგიური ტრანსფორმაციის გზაზე არიან, ან ეხლა არიან გადაწყვეტილების მიღების ეტაპზე, დაიწყონ თუ არა საერთოდ ეს მიმართულება. რა თქმა უნდა, დღევანდელ სტუმრობისას ჩვენ ვისაუბრებთ საერთო იმ ღირებულებებზე, რა ჭრილშიც იქნება Agile წარმოდგენილი 26 აპრილს და რაზეც გაკეთდება აქცენტი, თუმცა მოდი ვისაუბროთ TBC-ის გადმოსახედიდან, რა თემები გამოაქვს ნინო ამჯერად უკვე TBC-ის წლევანდელ სამიტზე. ამ წლევანდელ სამიტზეც ძალიან საინტერესო თემები გამოგვაქვს. ზოგადად TBC-ის кейსი ძალიან საინტერესო არის, იმიტომ რომ Agile ტრანსფორმაციის გზა არ არის ერთჯერადი რაღაცა აქტივობა ან ღონისძიება, ხო? საკმაოდ რთული კომპლექსური გზა არის და ამ გზაზე ბევრი გამოწვევა გვხვდება, შესაბამისად ვცდილობთ რომ გადაჭრის გზები ვიპოვოთ ხოლმე და მოვაგვაროთ ის გამოწვევები, რაც გვაქვს. და წელს ძალიან ვამაყობთ, რომ TBC-ის кейსი ასევე გავაგზავნეთ საერთაშორისო კომპანია არის ესეთი Agile Business კონსორციუმი. გაიგზავნა საქართველოდან პირველად, განიხილება Agile ორგანიზაციების кейსები ხოლმე და მოიგეთ ეს კონკურსი, Agile Business Award-ი მოიგეთ, რაც ჩვენთვის, ჩვენი გუნდისთვის ძალიან საამაყო არის და ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ ჩვენი გამოცდილება და ის кейსი, რაც ჩვენ გავიარეთ ამ Agile ტრანსფორმაციის გზაზე, ძალიან ღირებული არის და მნიშვნელოვანი არის. სწორედ ამ გამოცდილების გაზიარებას ვაპირებთ ეხლაც ამ სამიტზე. ყველა სამიტზე პრინციპში TBC იყო სპიკერი, ამ პანელურ დისკუსიაში იღებდა მონაწილეობას და წელსაც აი ეს ბოლო წლის გამოცდილება გვინდა რომ გავაზიაროთ პროდუქტულ გუნდებთან დაკავშირებით კონკრეტულად. რა გამოწვევები ქონდა, რა მოგვარების გზები ვიპოვეთ, რა ტრანსფორმაციული ცვლილებები განვახორციელეთ და რა შედეგები მივიღეთ. აი ამ ყველაფერს Agile Summit-ზე, ვინც მოვა, აუცილებლად დეტალურად გავუზიარებთ. გილოცავთ BMC-ს. მადლობა. აი ამ გამარჯვებას. მარია, საერთო ჭრილში რომ შევხედოთ უკვე აი ამ Agile Summit-ს, რა იქნება მნიშვნელოვანი, რა სარგებელს მისცემს უკვე მსმენელს და მათ შორის ჩვენ მაყურებლებსაც, რომლებიც ახლა თვალყურს გვატევენ. კი ბატონო, ძალიან მოკლედ ვეცდები, რომ შევაჯამო ჯამში შინაარსის ნაწილი. შინაარსობრივად ჩვენ დაგეგმილი გვაქვს 5 საათიანი ღონისძიება, რომელიც არანაკლებ მნიშვნელოვანია, რომ ითვალისწინებს ხალხთა შორის მშვიდობასა და სათნოებას და networking-ის, ასე ვთქვათ, ნაწილიც გათვალისწინებული გვაქვს. და ამასაც დაუთმობთ. ამას დაუთმობთ აუცილებლად დროს. გვეყოლება უცხოელი სპიკერები, ძალიან სახელოვანი თავის მიმართულებაში. გავშლით ისეთ თემებს, როგორიც არის სამუშაოს ორგანიზების ეფექტური მიდგომები, კანბან მიდგომით, ასევე საკმაოდ პროვოკაციული შინაარსის პრეზენტაციაც იქნება წარმოდგენილი, სადაც
თითქოს ერთი შეხედვით ასე უნდა ხდებოდეს, მაგრამ ეს იქნება კითხვის ნიშნის ქვეშ დასმული. ასევე შევეხებით Agile's ბიზნესში, ზოგადად Business Agility ესეთი გაგება არსებობს, იმიტომ რომ მითი არსებობს თითქოს რომ მხოლოდ ტექნოლოგიებისთვის არის Agile, მაგრამ გვეყოლება სპიკერი, რომელიც ისაუბრებს მარკეტინგისთვის Agile-ზე, ზოგადად ბიზნეს მიმართულებაში Agile-ზე. ასევე გვექნება საშუალება, რომ Space International-ის გამოცდილება გავიზიაროთ, რომელიც მოღვაწეობს უზბეკეთში და ძალიან საინტერესოა ეს მულტიკულტურულ გარემოში, ასე ვთქვათ, როგორ ხდება ფინტეკის სფეროში. და გვექნება ასევე შესაძლებლობა, რომ გავიზიაროთ ქართული кейსები TBC-ის გამოცდილებიდან, პანელურ დისკუსიის მონაწილეები საკმაოდ დახუნძულად ყავს, ანუ ვერ დავთმეთ ვერავინ და შესაბამისად გვექნება შესაძლებლობა, რომ სხვადასხვა ქართული კომპანიის გამოცდილებაც გავიზიაროთ, როგორც ტექნოლოგიური სფეროს წარმომადგენლების, ასევე საერთაშორისო კომპანიების წარმომადგენლების და ფარმაცევტული მიმართულებისაც შერეული პერსპექტივიდან შევხედავთ კიდევ ერთხელ Agile-ის თემას. სამიძე, საბოლოო ჯამში, ანა, ნინო, რასელოდებით, რას გულისხმობთ? რისი მიღწევა აი კმაყოფილების განსაზღვრაო იყოს სამიტიდან გამომდინარე? სამიტის რა შედეგი დაგაკმაყოფილებთ და ვისთვის შეიძლება იყოს ის საინტერესო? ამ შემთხვევაში თქვენგან რაგზავნილია და ხო, ალბათ რატო უნდა მოვიდნენ ორგანიზებაზე? იმიტომ რომ თუ შარშან არისო სადაც ტევი ადგილი წელსაც გასათვალისწინებელი იქნება, რომ ეს ინტერესი ხოლმე და ხოლმე ძალიან დიდ დარბაზში. ისმენ პრინციპში, ვინც უშუალოდ ვინ უნდა მოვიდეს ამ კითხვას, რომ დაუბრუნდეთ, ვინც დღეს პირველ ნაბიჯებს გამს Agile-ის მიმართულებით და ვინც Agile პრაქტიკოსები არიან, დღეს უშუალოდ თავის ხელებით უწევთ ამ საქმის კეთება და ძალიან ბევრ გამოწვევებს აწყდებიან, მგონია რომ ორივესთვის ძალიან საინტერესო იქნება, ამიტომ ყველას ველოდებით, ვინც დაინტერესებულია Agile-ით და დღეს მუშაობს ამ მიმართულებით და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვან თემებს გავშლით ამ ღონისძიებაზე. დავამატებდი ასევე, რომ გარდა იმისა, რომ TBC-ის საკუთარ ცოდნას და გამოცდილებას აზიარებს ამ სამიტზე, ასევე ჩვენთვის, როგორც Agile პროფესიონალებისთვის, ძალიან მნიშვნელოვანია Agile Mentor-ის მიერ ორგანიზებული ეს ღონისძიება იმ კუთხით, რომ ჩვენ ასევე შესაძლებლობა გვეძლევა გავეცნოთ საერთაშორისო ექსპერტების მიერ გაზიარებულ ცოდნას, გვაქვს დაგეგმილი სამუშაო შეხვედრები ფორმატში და ამისთვის, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მადლობა გვინდა მარიას გადაუხადოთ და Agile Mentor-ს. წითლდები, მაკიაჟი მფარავს. მაინც პერადი ირჩევა. მარია გლონტი, Agile Mentor-ის დამფუძნებელი, მადლობა მას მობრძანებისთვის, მადლობა მობრძანებისთვის ანა ჯიქიას და ნინო რევიშულს, ისინი TBC-ის Agile მწვრთნელები არიან. წარმატებები მათ.